როგორ გინდა ეხლა ნერვები არ მოგეშალოს. მთელი ეს მაკიაჟი გავიკეთე, გადავიღე აბსოლუტურად ყველა ეტაპი და არაფერი არ შეინახა, იმიტომ რომ ტელეფონი დამიჯდა და გაითიშა. აი ცუდი მაინც გამოსულიყო ეს მაკიაჟი, ხო შეიძლებოდა. გული ხო მაინც არ დამწყდებოდა. ნუ იმას მაინც გეტყვით რა პროდუქტები გამოვიყენე. ანუ მეჩვენება თუ ძალიან მიხდება ეხლა ეს ფერები და ეს მაკიაჟი და ეს ზედა. ძალიან დიდი ხანია მსგავს ფერში არც მაკიაჟი მქონია, არც ეს ზედა არ ჩამიცვამს და ზოგადად მსგავსი ელიფერი კი ლურჯი. და სად ვიყავი აქამდე? ძალიან მომწონს ჩემი თავი, ეხლა წავედი კაი სურათები უნდა გადავიღო. მანამდე გეტყვით, რომ ძალიან მომეწონა კატრისის ახალი კოლექცია. მართლა ძალიან კარგი პროდუქტები აქვთ, განსაკუთრებით მომეწონა ეს თვალის ჩრდილების პალიტრა. იმდენად მომეწონა, რომ კიდე ერთს მოვიმარაგებ, სტუდიაშიც წავიღებ აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან გემრიელად სამუშაო ჩრდილები აქვს. და თქვენ თუ მოგეწონათ ეს მაკიაჟი, დამიწერეთ და მერე ვიდეოსაც გადავიღებ თვითონ ტექნიკაზე.